რა თქმა უნდა, ლოზუნგი არარუსულ კანონს დამთავრდა მაშინ, როდესაც უკვე რუსული კანონი მიიღეს და ნუ ამას რაღაც პრეზიდენტის ვეტოს დაძლიეს. ამიტომ ლოზუნგი ჩვენი არის არარუსულ რეჟიმს, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ხო, ახალგაზრდები ვართ, ადამიანები ვართ, რომლებიც დავიბადეთ თავისუფალ საქართველოში, რომლებიც გავიზარდეთ ისეთი ადამიანების იდეალებით, როგორიც არის მერაბ კოსტავაძე, ადგამსახურდი ილია ჭავჭავაძე, ივანე ჯავახიშვილი და ასე შემდეგ და უბრალოდ ჩვენი ვალია რომ ეს გულზე ხელაკრეფილები არ ვიყოთ და ვიბრძოლოთ იმისთვის, რაც ჩვენმა წინაპრებმა და ჩვენმა წინათავობა მოიპოვა სისხლით. ამიტომ ჩვენ აუცილებლად სწორებას ვაკეთებთ, რა თქმა უნდა, 26 ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნებზე. როგორც ვადომ აღნიშნა, ჩვენ სტუდენტური მოძრაობა ნაბიჯი, რა თქმა უნდა, ყველა სხვა გაერთიანებასთან ერთად, ვისაც ამის სურვილი ექნება და არა მარტო გაერთიანებასთან ერთად, ვაპირებთ, რომ აქტიურად ვიყოთ როგორც სადამკვირვებლო მისიაში ჩართულები, ასევე ვაპირებთ, რომ უშუალოდ ჩავატაროთ ტრენინგები იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ უნდა ვეცადოთ მაქსიმალურად, რომ არ მოხდეს გაყალბება იმ უბნებზე. ეს საერთო განწყობა ასეთია, დავით, რომ ყველა მზად არის ამისთვის, რომ ჩაერთონ აქტიურად ადამიანს, რომლებიც აქამდე არ იყვნენ ჩართულები პოლიტიკაში, მათ შორის აი როდესაც რუსული კანონის მეორე ინიცირება მოხდა, შეიქმნა უნივერსიტეტებში ძალიან მრავალრიცხოვანი ეგრეთ წოდებული ჩათები, სადაც მართლა ისე ადამიანებს ხედავდნენ, რომელიც ანუ არ წარმომედგინა, რომ ოდესმე შეიძლება აქტიურად ყოფილიყვნენ ჩართულები, მაგრამ დღეს წყალებში ორგანიზებას უწევენ ამ პროცესებს და ძალიან აქტიურად არიან ჩართული, რადგან ყველას თავის თავზე მიიღო ეს ყველაფერი და უშუალოდ უკვე დაინახა. ხო, აი ეს ხელისუფლების ამგვარი მოქმედებები, მაგალითად იგივე, აი ყველაფერს რო თავი დავანებოთ, აი ყოველდღე რომ გატარებენ სასამართლოებში, ხო, მაგალითად. აი ეს უშლის ხელს თქვენს აქტივობას, როგორ ფიქრობთ? არანაირად. ამგვარი მცდელობა, ხო, ამისთვის არის პრინციპში, რომ ხელი შეგიშავნ და სხვა რაღაცაზე გადაგატარინო ყურადღება, მაგრამ მე ვფიქრობ და ავიდა აქ მჯდომი თითოეული ადამიანი დამეთანხმება, რომ ეს შიზე მეტად ბევრად უფრო კომიკური არის უკვე. იმიტომ რომ მივდივართ სასამართლოში, სადაც მოწმეებიც კი არ ყავთ. და რაღაც გვეუბნებიან, რომ თქვენ სამართალ დარღვევა ჩაიდინეთ. მართალია იქ სამართალ დამცავები იყვნენ, მაგრამ თუ ჩაიდინეთ სიტყვაზე მიდეთ და რაღაცა კადრებს აჩვენებენ, რომ უბრალოდ აქციაზე ვიყავით, რომელსაც ისედაც ყველა აღიარებს და ყველა მიცის, რომ ვიყავით იქ. ამიტომ ეს კომიკურია, ამის არ გვეშინია. პირიქით, რა ვფიქრობ, რომ გვაბრაზებს და გვაძლიერებს და რაღაც ის ფინანსური რეპრესიები, რასაც აწარმოებენ, უკვე ნახეთ, რავი, 2 ივნისის კონცერტზე, რომ უკვე მაგის აღარ გვეშინია, არა, იმიტომ რომ უპრეცედენტო ერთობა იყო, როგორც მუსიკოსების მხრიდან, ისე ადამიანების მხრიდან და მართლა ძალიან გასახარია, რომ მთელი საქართველო დგას. ხო, აი ამის დემონსტრირება იყო, რომ მართლა მთელი საქართველო არის. უშუალოდ მე მჯერა, რომ არჩევნებზე აქტიურობა, არჩევნებზე ძალიან ბევრი ადამიანის მისვლა არ მისცემს ქართულ ოცნებას იმის საშუალებას, რომ იმდენად გააყალბოს არჩევნები, რომ ის მათთვის სასურველი შედეგი დადგეს. ამისთვის აუცილებელია ის, რომ პირველი მივიდეთ არჩევნებზე და ვაფიქსიროთ ჩვენი ხმა, აქტიურად დავაკვირდეთ ამ არჩევნებს და მაქსიმალურად ხელი შეუშალოთ ყველანაირ გაყალბების ცდელობას. ვესაუბროთ ყველა იმ ადამიანს, რომელიც მერყეობს და აუხსნათ, რომ ჩვენი მომავალი არის ევროპაში და ეს მთავრობა მიგვაქანებს რუსეთისგან და რუსეთში არ დაბრუნდებით არასდროს, და ასევე აუცილებელია, რომ მაქსიმალურად გავავრცელოთ როგორც საერთაშორისო საზოგადოებაში, ისე ყველა ჩვენ მეგობართან ერთი მარტივი მოცემულობა და სლოგანი: არარუსულ რეჟიმს და საქართველოს მომავალი არის მხოლოდ ევროპაში, და ამას ქართველი ფეხბურთელები ძალიან მალე დაგვიმტკიცებენ.